იმის მცდელობა რაიმეს სამუდამოდ განშორდე და ამავე დროს შეინარჩუნო და ხანგრძლივად შესაბამის ჩარჩოებში წარმოაჩინო, ყველაზე კარგად შესაძლებელი ხდება მუზეალურ მოწყობილობებში განხორციელებით. ამიტომ ირჩევს ბოისი ვიტრინებს და სურს საგანთა მუზეალური სახით ჩვენება. სიკვდილთან და წარმავლობასთან დამოკიდებულების სულ სხვა ფორმას მიმართავს კაბაკოვი. ნაგვის შეგროვებით ის ირჩევს უფრო პასიურ გზას, საბჭოთა ცხოვრებისეული რეალობის პარალელურად, სადაც ყველა ნივთი ნაგვისა და ადამიანის ჩათვლით დახარისხებული და დანომრილი იყო. ამიტომ არის კაბაკოვთან ნაგვის შეგროვება მეტაფორა ადამიანური ყოფიერებისა. ანუ ნაგავი ხდება მის ინსტალაციებში ცხოვრების ფილოსოფია, ეგზისტენციალური თვითდასაბუთება და თვითძიება. რადგანაც, როგორც ჩვენ უკვე აღვნიშნეთ, აგისმევა მასთან კითხვა, ვინ ვარ და რას ვაკეთებ. ცივილიზაციის ეს ნარჩენები იღებენ მასთან საბედისწერო მნიშვნელობას და არა მარტო საბჭოთა საზოგადოებასთან კავშირშიც. ნაგვის გროვები ხდებიან მასთან კოლექციები და შეგროვების ფაქტი ხდება მისტერია გამუდმებული და სამარაჯამო შენახვისა. ამასთან დაკავშირებით საინტერესოა კაბაკოვის ინსტალაცია ადამიანი, რომელიც არასოდეს არ ყრიდა. არასოდეს არ ყრიდა, სადაც ის ნაგავს შემდეგნაირად ხსნის. ჩვენს მეხსიერებაში ყველაფერი ერთნაირად ღირებული და მნიშვნელოვანია. მეხსიერების ყველა წერტილი უკავშირდება ერთმანეთს, ქმნიან ჯაჭვს, რომლისგანაც საბოლოოდ ჩვენი ცხოვრება, ჩვენი ცხოვრების თავგადასავალი შედგება. აქ ყველაფრისგან განშორება ნიშნავს იმის გადაგდებას, რა ვიყავით წარსულში. შენახვის ამერიკულ ვარიანტს წარმოადგენს სუპერმენის თავგადასავალი ჰოლივუდის ისტორიაში, რომლის ცხოვრებასაც უმბერტო ეკო თავის ნაწარმოებში ღმერთისა და სამყაროს შესახებ ასახავს. სუპერმენსაც აქვს მოთხოვნილება დრო და დრო თავისი მოგონებებით განცალკავებისა და მიუვალ მთებში გაფრენისა, სადაც მას ღრმა კლდეებში ფოლადის დიდი ჭიშკარი აქვს გაკეთებული, რომელიც მისი მარტოობის ციხეს იცავს. ამ ციხეს ის იყენებს მოგონებების მუზეუმად ჭალებში, სადაც თავისი თავგადასავლების ყველა მოვლენა, როგორც მისი ცხოვრების მასალა, სრულყოფილი ასლების სახით რეგისტრირდება. ან და მინიატურული ზომის ორიგინალური სცენების სახით კონსერვირდება. ეს პედანტური დაჟინება, რომლითაც სუპერმენი თავის წარსულის ყველა ამ ნარჩენს ინახავს და თავისი ხასიათით კურიოზების კაბინეტს ან და საოცრებათა კამერაც ემსგავსება, ენათესავება ფრანგი მხატვრის არმანის პრაქტიკას. არა, ეს კრიფტი. მე მინდა აი აქ გაგახსენო თქვენ არმანის ის სურათი, რომელიც ჩვენ უკვე ნახეთ ნაწრთობ ოთხში ჩალაგებული სხვადასხვა ნივთებით, რომელიც სამწუხაროდ მე ამ ფორმატში, პაუერპოინტის ფორმატში აღარ მაქვს ჩადებული. ან აი აქ არის კიდევ რამდენიმე სურათი. 1959 წელს არმანმა შემოიღო ტერმინი აკუმულაცია, რაც დახოვებას ნიშნავს.
ყოფაში გამოყენებულ ნივთებს და რეალობის მოცემულობებს უკომპრომისოდ ყრიდა არმანი გამოწრთობილი შუშის ყუთებში. Ანუ ამ საქმის შესაფასებლად მთავარი არის იმის ცოდნა, რომ არმანმა მანამდე რამდენიმე ეტაპი გაიარა. თავდაპირველად ის ყველა ნივთს ავლებდა მელანში და დებდა ქაღალდზე. ის იყენებდა ამ ნივთებს როგორც სიგელს, ასე ვთქვათ. Ამის შემდეგ კი მოვიდა აკუმულაციის პერიოდი, ამას მოყვა აკუმულაციის პერიოდი, რომელიც ითვალისწინებდა გარკვეული რაოდენობის ერთი და იგივე საგნების მოთავსებას გამოწრთობილი შუშის ყუთებში, რომელიც ერთი მაგალითის ჩვენ უკვე წინა ლექციებში ნაგავთან დაკავშირებით დასაწყისში უკვე ვნახეთ. გახსოვთ თქვენ ჯიმ დეინის პუბელი? ეს იგი სამისოთ ასეთი აკუმულაციებისთვის არმანი ირჩევდა საპარსაპარატებს, თოჯინებს, მაღვიძარებს, ჩანგლებს, ჩაიდნებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ყველა საგნისთვის საერთო იყო, რომ ისინი ნახმარნი იყვნენ. მოგვიანებით არმანმა ამ ნახმარ ნივთებს მიაწერა კონკრეტული ადამიანის სახელები და უწოდა მათ პორტრეტები. საგნების მიმართ ასეთი დამოკიდებულებით ის წარმოადგენდა ამ ადამიანთა პირად ცხოვრებას და ამ საგნებით ამ ადამიანებს აცოცხლებდა მათაც და მათ პირად ცხოვრებასაც. იმის ცოდნა, რომ ადამიანის არსება, როგორც მისი საქმით, ასევე მისი ყოველდღიური ნივთებით ყალიბდება, არ არის ახალი, რადგან ნახმარი ნივთებით იბადება და იგება წარმოდგენები, ანუ ნახმარი ნივთები ქმნიან იმ წარმოდგენების დაბადებისა და აგების საშუალებას ადამიანთა ყოფაზე და მის ხასიათზე. სუპერმენი, რომელიც წარსულ თავგადასავლების გააწმყოებას ცდილობს, ქმნის ცვილის ფიგურებს ორიგინალურ ზომით. ეს არის უკვდავების ფილოსოფია საკუთარ მეს გაორმაგების შესახებ. ის ფლობს საკუთარ მესთან დამოკიდებულებას საკუთარ წარსულთან და არსუ იშვიათად საკუთარ აწმყოსთანაც. ანუ შენახური ნივთები, როგორც საკუთარი მეს დუბლიკატები წარმოდგებია და ზუსტად ასეთი ტიპის დუბლიკატები კაბაკოვის ინსტალაციებსაც გადააქცევს შესანახ კამერებად, რომლის დათვარიელებაც გავს, როგორც ბორის გროისი ამბობს, მისტიურ ინიციაციურ მოგზაურობას სიბნელის სამეფოს გავლით სინათლემდეო. ქრისტიან ბოლტანსკის ნამუშევრებიც იწყება პირადი ნაგვის შეგროვებითა და გამოფენებით. 1970 წელს საკუთარი კარიერის დასაწყისში მან გამოფინა ყუთებში ჩალაგებული, გახუნებული და დაჟანგებული ფოტოები, თმები, წერილები და სხვა რელიქტები საკუთარი პირადი ცხოვრებისა. 80-იან წლებში, გასული საუკუნის 80-იან წლებში, ბოლტანსკი აფართოვებს თავის შეგროვებისა და განაწილების პრაქტიკას და ქმნის სივრცით ინსტალაციებს, რომლებიც კოლექციების, არქივების, მუზეუმებისა და სხვაგვარ სცენურ გადაწყვეტას წარმოადგენენ. ის იკვლევს ბიოგრაფიისა და სიკვდილის სიუჟეტების მიხედვით ხსოვნის, ანუ მემორიალურ ფორმებს, საგნებს და გამოცდილებებს. პირველ რიგში ეს არის ძველი შავთეთრი ფოტოები. კერძო პირებისა, ტანსაცმლისა, ყვავილებისა, ნათურებისა, ქილებისა და ასე შემდეგ, რომლებსაც ბოლტანსკი მასალად იყენებს. ბლოკებში, რიგებში და შრეებში თავს იყრის ობიექტები სერიული და მასობრივი წყობით, რომელიც დაუსწრებელ ადამიანზე მოწმობენ.
გამოფენილი ნივთებისა და დაუსწრებელი პიროვნებებს შორის, დაუსწრებელ პიროვნებებს შორის კავშირი შეიძლება გახდეს საბაზისო ელემენტი ბოლტანსკის მემორიალური ინსტალაციების აღსაწერად. სამისოთ ყველაზე უფრო შესაბამისია დიდი და სერიულ სურათებში მოთავსებული ფოტოები უცნობი ადამიანებისა, ან და ერთმანეთში ჭრელად დახოული ტანსაცმლის ნაწილებისა. ასობით ასეთ პორტრეტს ძველ ფოტოებიდან გადიდებული ამონაჭრების სახით გამოფენს ბოლტანსკი სახელწოდებით ადამიანური, მაგალითად ეს სურათი. The deed Swiss, რომელიც says ასეთ მოგიდგენთ. Da Children of Dijon ფრაგმენტი ინსტალაციისა, რომელიც შესრულებული იქნა 1995-96 წლებში. სურათზე პირდაპირ მიმართულია სინათლე და ამეჯი ბოლტანსკი აღწევს თითქოს საკურთხევლის მაგვარ აგებულებებს, რომელსაც ის კედლებზე კიდებს. ფოტოები ხდება უცხო ადამიანებთან და მათი წარსული ცხოვრების ფრაგმენტებთან შეხვედრა. ანუ ის საინტერესო ხდება, მნიშვნელოვანი ხდება ამ საგამოფენო სივრცეებში სპეციფიური ატმოსფეროს შექმნა, როგორიც მაგალითად მან შეასრულა თავის ნაწარმოებში ეკლესია სანტოტაში, სადაც არის ბატონობს არქივირებული წესრიგი, მაგრამ თქვენ ხედავთ ამ ნაწარმოებს არის რაღაც არქივირებული წესრიგი, რომელიც იძენს მწუხარებისა და გარდაცვლილის წესის აგების განწყობას.